დილა მშვილდობის. აი ესენი დამავიწყე, ბაზრობაზე ვიყავი ორჯერ. აი ესენიც მოვიტანე. მამა პაისის და მამა გაბრიელის ხატი შევუკვეთი. ორივე რო ერთად არიან. ამ გოგოს მივწერე წინ რამდენიმე დღის წინ, გითხარით. თამო ბურდული თუ არ ვცდები. აბა, სად არის ტელეფონი? სად დავდე? ხო, მოკლედ თამო ბურდული. ხატმწერია, ტაძრებს ხატავს და აი ძალიან მომწონს. და ნახე ხატი, რომელიც დაწერა. ანუ თავის დაწერილი ხატების რეპროდუქციას ყიდის. და სხვათა შორის რომ მივწერე. ისე საყვარელად მიპასუხა, მალევე TikTok-ზე მივწერე. რა ისა? გაგიმზადებო? ეს გახსოვთ? სამი ზომა არის, 40, 50 და 60 ლარიანი მგონი. ნუ 50 ლარიანი მინდა მეთქი რა და საკურიერო რაღაცა და მოკლედ საქართველოს პოსტითო ვაგზავნიო. ხო და თბილისში კიდე არა უშავრაო, მაგრამ რეგიონებში ძვირიაო რა და ეხა იმას ვიზავო, სხვა საკურიეროს ვნახავო და თუ შედარებით იაფიაო, იმითო გამოგიგზავ, თუ არა და ფასშიო შეღავაც გაგიკეთებო, ისეთი საყვარელი 50 ლარს აძლევ. რაღა შეღავათი, ანუ თვითონ ვფიქრობთ, მეთქი არა, რომელიც არ უნდა იყოს, აუცილებლად გამიგზავნით მეთქი და გადავიხდი რაც გადასახადი ხა 50, ანუ თვითონ მის შემოგთავაზა, რომ ფულს დაგიკრებ. ეგეთ ქეჩას ვეძებ. კიდე ხო არა მაქვს მეთქი და არა მქონია. ხო და მოკლედ ველოდები ხა რას მომწერს, სად არის ტელეფონი, სად? პიანინოზე. აუ, ქალი, აი. ვნახო. მე ხო TikTok-ს არ ვამოწმებ ხოლმე მიმოწერას და მანდ მქონდა კონტაქტი. ნახო. ნახოთ. იცი რომელი ხატი უნდა იყოს, განახებთ ახლა. არა, არაფერი არ მოუწერია. ეხლა განახებთ რომელ ხატზე ვამბობ, რომელ ხატს ვამბობ. აი. ამის რეპროდუქცია უნდა იყოს. ძალიან საყვარელი გოგო, აი, ძალიან საყვარელი ადამიანია. აჰა, ეს ანუ ის როა გამოქვეყნდა აბიტურიენტის შედეგებიო, რაში გამოქვეყნდა? მე ინგლისურს ველოდები რამდენი ხანია. გეოგრაფია და ზოგადონარებში. ანუ შეიძლება რომ დღეს ის აქნდეს, გამოქვეყნდეს, იმიტომ რომ მე მგონი არ ისვენებენ. ანუ ეს სწავლის ის ხო მივხვდი, ანუ სწორად გავიგე, რომ პირველი წელია უფასო, დანარჩენი ბავშვზეა დამოკიდებული. მაგრამ ცუდად გამოვიდეთ ნამდვილად, რომ სრულიად უფასო უნდა ყოფილიყო. და არაერთი კადრი არსებობს დაპირების, რომ სრულიად უფასო უნდა ყოფილიყო. აღარ იქნებოდა ოჯახები, რომლებიც სწავლის ისა თანხის გამო მიატოვებდნენ უნივერსიტეტებს, აღარ იქნებოდა ოჯახები, რომლებიც ვერ შეძლებდნენ სწავლას. ერთ-ერთი იმ მრავალთაგან, დაპირება, რომელიც შეუსრულებელია. აი ესენი რო აქ დამყარი, არ დამიკეცია. სანამ ჩავალ მანანდი ავალაგი ქაქავრობას, რომ მერე ხო იცით რაც მომდის. ვეღარ ამოვდივარ. მით უმეტეს დღეს უნდა ავღნიშნოთ ნანის იუბილე. ჩვენ რა მარტო შინაურობაში ხო და რაღაცები უნდა გავამზადოთ. კურდღელი და კლეხალაშა და ეს გასაუთოებელია. და ქათამს მოვხაშო და კურდღელს შევწვავ. სხვა ისეთი არაფერი. დანარჩენს თვითონ მიზობ. დღეს არ ვიცი რა სიზავს აქ ოთახში გაშპაკლავს ალბათ იმ კედელს. რომ ცოტა უფრო დავაჩქაროთ. აი ეგ რომ მორჩება ჩათვალეთ, რომ რემონტი დამთავრებულია, რომ აუ ეს ნესტიანია. უი ნესტიანი. ამის დადება არ შეიძლება. ავიტან გავუფენე ხა მაგას. პატარა რო დაიბადება, მერე უნდა მევხედო იონეს ოთახს. არა რემონტით, არა. ისინი არა, რა ქვია, საწოლებში რაღაცები რა საბნები და ბალიშები ეგეთი რაღაცები სანთრისები. ხო და ეგენი უნდა გავამზეურო. ეხა უბრალოდ სიმძიმეებს და რაღაცებს ვაწევ, თუნდაც საწოლის ახლა არ არის მძიმე, მაგრამ არ ვეხები არაფერს. მაგის გამო რა და ეს დავიღალე ამით კიდე რომ მოდი რა ეს აქენი რო ხან ხო რაღაცის ხან ვერ ვემთხვევით ხოლმე რაღაცის გაკეთება რომ მინდა. ან რომ ცალია, ხან არ არიან სახლში, მერე ველოდები, მერე მე აღარ მინდა ხოლმე რომ აი ეს რომ აი მოდი ეს ამიწიე, მოდი ეს გადავდგათ. აღარც ამიწიე იქნება, აღარც დამელოდე იქნება. ანუ უნდა გავამზეურო მოკლედ რა. იოანეს ოთახი და საწოლები. აი ეს. აი ეს. ეს აქ დავდოთ. ეს ოთახი დავალაგე. გუშინ ხო პირობა მოგეცით, რომ ეს ოთახი დალაგდება, მეთქი და დალაგებულია. ნუ შეძლების დაკვარად. დღეს ესე იგი ვაპირებ, ნუ იმ კუთხეს არ ვეხები. დღეს ვაპირებ აი ამ კუთხის შეცვლას. გამოძახებაში ვაწევიდი რა უნდათ ერთი. მოიდი. წინაზე კურდღელს რო კრავთ ხოლმე. ეს რა მაქვს? სარკეში დავინახე. რამდენჯერმე დასჭირდათ. პირველი იყო მამიდა. კურდღლის მუცლის ქონა. ხო და არ ქონა, ნუ ეგევე ვყიდდით რა და ეხლა გადავწყვიტეთ, რომ რამდენჯერაც დავკლავთ. პატარა ისა აქ ქონი. იმდენჯერ მოვაცალოთ, იმიტომ რომ არის ხალხი, რომელიც გებს იყენებს. ეხლა მამიდას მივწერ თუ კიდე უნდა. მაქვს და მერე ვისაც ენდომება, რა თქმა უნდა, ისე. საყინულეში ჩავდო. ნუ ასე თუ ისე ჯერჯერობით ისევ გამოყენებადია და საკმაოდ ეფექტური. კურდღლის მუცლის ქონი. თან ხან ამ რო იცი. ნამდვილი რო. წილებს არ მიჭმევია და. აი ესე რო დაგსვათ ხոր გადმოცვივდებით. იმედია არა. იმედია არა. გუშინ უბრალოდ ძალიან მალე დამიღამდა, თორე ნუ ვიფუქსავატე კიდეც. თორე ისა ბევრ რაღაცას გავაკეთებდი კიდე, მინდოდა ეს ბარაქის ხის დაბინავება და მაგრამ რაც გავაკეთე აქ ოთახში. ეხლა სიამოვნებს რომ მოძრაობ, რომ აღარ არის. აი ეს. უჰაერობა კი არა და რა ქვია მაგას. ადგილი რო არ იყო და ძლივს რომ მოძრაობდი, ეგ მომენტი აღარ არის. რა გაკივლებს, ჩამოვალ და გაჭმევ ეხლა. ესეც ეს. ყავაც დავლიე ხალხნო. ნამცხვარიც მივატანე, ოსასცილ რა იყო იცით. ეზოში ვზივარ კუხნასთან, ნამცხვარი მაგ გამოტანილი ყავას ვსვავ. ამასობაში ლაშა ჩამოდის მაღლიდან და ხედავს ესეთ სურათს, მე ვზივარ. ფეხის ნაკმენი ფეხი, ნუ ცოტა არა უშუალო მე მგონი უკეთ მაქვს, გადადებული მაქვს რა, რომ გასვენებ და გეგონება ეხა არ ავდექი საწოლიდან. ვსვავ ყავას და არის ესეთი სურათი, რომ ლაშა ჩამოდის, მე ვზივარ იქ, ნანი კიდე ცოცხით მოძრაობს ეზოში და იცხოვრებო, რა გინდაო. ყავაო, ნამცხვარიო და დედამთილი გემსახურებ. ამ ხუმრობაში რომ ვამბობდი, რომ ვერ გადავალ მეთქი აგვისტოში და ივლისის ბოლოს გაბრიელი დაიბადება მეთქი, გადავედი. მე რა გადავედი, გადავიდა. გაბრიელი გადავიდა აგვისტოში. ნახოთ როდის დაიბადა, სადაც დავდოთ. რაც თავარია, არ მინდა დაიბადოს ხვალე. იმიტომ რომ არ მინდა რომელიმე წმინდანის დღეს დაიბადოს და დავარქვა სხვა სახელი. ნუ მაინც გაბრიელი იქნება, მაგრამ არ მინდა რომ ილიაობას დაიბადოს, რომ დამსახურებულად გაბრიელი მინდა რომ იყოს. ეგრე. ავალაგეთ საწოლი. ეს ჩემი სოყვარული კუთხე. ეს გავრეცხე, გავასუფ. ამაზე მერე გადავაკრავ იმას. პილიო. აი ეს ჩემი უჯრები უნდა განახოთ ახლა. ერთი წუთი გაიწიშენ ბავშვო. აქ ჩავდე პირველადი რაღაც რუღაცები, რომლებიც დამჭირდება, ანუ პაწეწინა რაღაცეები, შავლები, ბოდეები, რომპერები, აი ეგეთი ისინი, პატარა რეიტუზები, ქუდები და ასე შემდეგ. აქ ცოტა შედარებით თხელი, მაგრამ სქელი ნახეთ, შეხეთ, ცომა ნახეთ, ღალღალო და პაწაწინა. აქ უკვე ცოტა შემოდგომის პირის რამე რუმეები და აქაც ეგრე. ანუ იმის დამიხედვით ჩავალაგე რა, სისქის დამიხედვით. აქ რა შევდე? აქ შევდე ნაჩუქარი. ეკანახე რა შევდე აქ შენ დანის ნაჩუქარი, აქ იყოს ჯერჯერობით. ეს პამპერს ვფიქრობ, აქ პამპერსებს ვაიმე დავალაგებ და აქ ნუ ჯერჯერობით ასე მაქვს. აქ სხვა არაფერი არ ჩამედია, მაგრამ აქ ნახეთ ერთი გამოვწიო. აქ არის ნატოს ნაჩუქარი. ფეხსაცმელი ხალხნო. ეს ნახეთ, ეს მომავალ წელს ამ დროს ვიცინებ ამაზე. ამაზეც. დიდეს ნაქორი ფეხსაცმელებია და რა სოყვარულები არის ეს. ჩავალაგე აქ. აქ მაქვს პილიონკები და თეთრეული. იქ მაქვს ზამთრის ერთი ჩასაცმელი, ეს ცეკაშენი და ანუშკის ნაჩუქარი. აქ ბრძანდება. არა, აქ აი ეს პილიონკები და ადიელებია და აქ მაქვს აი ეს და ისიც. აი ესე აქ სრულიად თავისუფალია. ნუ ესენი არის მოკიდე ხელი გაიქეცი. აი რომ უნდა წამოხდე და გაიქცე ეგ არის. აი ეს. ეხა ჩავალ ქათამს დავდგა და სანამ მოიხარშება, ისევ ამოვალ და გავაგრძელებ მე მოთახის იმას. რა ქვია? აი კუთხის გადაკეთებას. ხო და ესენი მინდა, ან აი ეს რაც განახეთ, რაც გამოვიწყდა მეთქი ვიყიდე. ქეჩებია ეს. ძალიან მაგარი, ანუ აძრობ. ესენი დამჭირდება ტახტაზეც, მერე იქ რო ლამინატს დავაგებთ, სულ ყველაფერს ვაკრავ აბსოლუტურად, რაც კი რამე მაქვს შემოტანილი, ყველაფერზე მაქვს დაკრული, ბავშვების საწოლებზე, ამაზე არა მაქვს მარტო. ხო და ეხა იოანეს მომეხმარება დავაკრუებ და გავაჩოჩებთ, ანუ მერე სრიალებს რა. ესე ვერ რკინას ვერ გაახოხებ ესე. 5 ლარი მივეცი, აი ამ ზომის იყო ესენი. ძალიან კაია. ხო და სანამ ამას ვიყიდი, მქონდა ეს მაყიდი. ესეც კაია, ეხა ამას შენ ზომაზე მოჭრი, იგივე წებოვნება აქვს და იგივე ის არის. სავარაუდოდ მეყოფა, მაგრამ ანუ ესეთი რაღაცაა, რომ სულ უნდა გქონდეს რა. მით უმეტეს ხალიჩა და რაღაცა აღარ არ მაქვს მე და აღარც მინდა რა თქმა უნდა. ხო და ეს უნდა იყოს. ესეთ მეყოფა და მერე ლაშა რო წავა რაღაცა დავაბარებ, რომ იყიდოს. სხვა შორის 5 ლარი ყიდ და თუ 4 ლარი, თუ არ ვცდები. აი ესე. გარეთ არის მზე არ არის, მაგრამ იმდენად ჩახუთულობა არის, იმდენად უმოძრაობა ჰაერის, რომ მაგრამ იმან მიშველა სამზარეულოში ფარდა მიშველა, თორე აქამდე გავაფრედი, ეგ რო არ გამეღო და ბუზები შესულიყვნენ. ეხა სუხია. კნუტები არ შედიან, იმიტომ რომ გონიათ რომ ის კარია. ბატები. და ეს მთაქებიც, ეს საწოლისები არ არის გარეთა ტახტისა, ესე ალაგე და ალაგე მაქვს. აი ესე. იყოს ეს. გეიღვიძე გოგო? ნასკები? შენი რა თქმა ეგ მაიკა, ეს იმისია ხო? ტასოსტენიაკოს. ეს კი. გასათხოვარი ქალი ამ დროს უნდა დგებოდე ეს რომელი საათია? უი 9 საათი ყოფილა. წაველი მოკლედ, წაველი ქათამს დავეჯაჯგურები და ქათამი ხო ყავს? ხო, ანუ ის უნდა გავასუფთავო პაპამ რომ მოიტანა და დავდგა მოსახლეშად. ხო და სანამ ის მოიხაშება მე აქ ამოვალ ოთახში. აუ, ჩემი ტელეფონი სულ რატო კარგავ ღმერთო ჩემ. ეგ შენია შვილი. ეგ ითევს. აი. აი ეს ნაგავი, წავიყოლოთ. წავედით. თან დავაპუროთ წილები და ქათმები. დღეს არ ვიცი აქ რა ხდება. აბა ჰეი, მაგარი დილა ყველას.